სახელმწიფო ენა სასულიერო პირებისთვის ამ პროექტის ფარგლებში რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოსა და ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის ერთობლივი ღონისძიება გაიმართა. კურსის დამთავრებულებს სერტიფიკატები გადაეცათ. შეხვედრაზე მომდევნო ეტაპის დეტალებიც დაიგეგმა. პროექტის ფარგლებში ქართულ ენას სხვადასხვა დონეზე დაეუფლა 233 სასულიერო პირი. პროექტი საქართველოში 2019 წლიდან ხორციელდება. დღეს გადაეცა სერტიფიკატები რელიგიური უმცირესობის წარმომადგენლებს, ვინც გაიარა სახელმწიფო ენისა და ინტეგრაციის პროგრამა ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლაში. და აღინიშნოს, რომ აღნიშნული პროგრამა ხელმისაწვდომი გახდა ნებისმიერი მსურველისთვის 2016 წლიდან, ეს იყო საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილება. მეტი კომუნიკაციისთვის, მეტი ინტეგრაციისთვის და რელიგიის თავისუფლება დაცული ყოფილიყო უმაღლეს დონეზე და სტანდარტების შესაბამისად, შევეცადეთ, რომ ეს პროექტი განგვეხორციელებინა და სასულიერო პირებისთვის და წამყვანი, ასე ვთქვათ, მრევლისთვის შეგვექმნა იმის პირობა, რომ შეესწავლოს სახელმწიფო ენა, ქართული ენა. ენის ცოდნა არის ძალიან დიდი რაღაცა, რამდენი ენაც იცი, უფრო მყარე ხარ ამ ცხოვრებაში და მეორედ ენის ცოდნამ უფრო კომფორტული გაგვხადა ცხოვრება ამ ლამაზ ქვეყანაში. ფიქრობ, რომ ეს პროექტი უნდა გაგრძელდეს და ენა დიდი რაღაცები ნიშნავს. ჩვენ ვარ საქართველოს მოქალაქე, ყველა მოქალაქე ვალდებულია უნდა ისწავლოს ქართული ენა.